კიდევ ერთხელ უფლის სალღირძელო მინდა ვთქვა, რომელმაც ჩვენ გაგვაჩინა, ჩვენ შექმნა, აი ეს ყველაფერი გააკეთა, აი ეს ყველაფერი მოგვცა. მეგობრებო, ჩემი პრობლემა იყო ერთი რაღაცა, როცა მე დაკვრა დავიწყე რეცეპტი როცა შევქმენი, სულ თითს ესე ვიშვერდი და სულ ხალხს ვეჩხუბებოდი. და მე რაღაც პერიოდი დამიდგა უბრალოდ რომ მივხვდი რომ ეს თითი აი ესე მაქვს შემოსატრიალებელი. და როცა ეს შემოვატრიალე, მაშინ იყო პროგრესი ჩემთვის. და ყველას გირჩევთ რომ აი ეს თითები ესე შემოატრიალოთ და დამიჯერეთ ქვეყანა უფრო სწრაფად, უფრო ლამაზი, უფრო ბედნიერი, უფრო საყვარელი და კეთილი გახდება. ეს სექსი სად ქონია ყველაზე უცნაურ ადგილას? ბერლინში ჩემი გერმანელი მეგობარი გოგო იყო და ის თავისუფლების ონის მოედანი რო არის, დროშები რო ფრიალებენ და რეიხსტაგი რო დგას გვერდზე, აი იქ. იმ მოედანზე? კი, და ძალიან ლამაზი იყო, თან საღამო იყო, მანქანები ანათებდნენ თავის ნათურებს და ამის ფონზე. ისეთი იყო, რომ სიმღერა დამაწერინა.